მინუს 2%, ბოლო სამ კვირაში ოცნებას კიდევ უფრო ნაკლები მხარდაჭერა აქვს. Edison Research-ის ბოლო კვლევითაც დასტურდება, რომ ქართული ოცნება მარცხდება ოპოზიციას კი გამარჯვების მაღალი შანსი აქვს. შესაბამისად გარდაუვალია კოალიციური მთავრობაც. ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პარტიას მისცემდით ხმას, მონაცემები ასე გადანაწილდა. ქართული ოცნება 32, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა 20%, კოალიცია ცვლილებისთვის 11.9. იდენტური პროცენტი აქვს გიორგი გახარიას პარტიასაც. ძლიერი საქართველო 9.9, ლეიბორისტული პარტია 5%, გირჩი 4.7, პატრიოტთა ალიანსი ალტინფო 3.6, ჩვენ დავით კაცარავა 0.7, სხვა პარტიები 0.3. გამოკითხვა ჩატარდა 10 სექტემბრიდან 22 სექტემბრის პერიოდში, მთელი საქართველოს მასშტაბით ოკუპირებული ტერიტორიების გარდა. სწორედ ამ პერიოდში დაანონსა ოლიგარქმა ანტისახელმწიფოებრივი ბოდიში, რამაც კვლევითაც დასტურდება, რომ ხალხის უკმაყოფილება გამოიწვია. 85% არ ემხრობა ივანიშვილის მოსაზრებას, რომ საქართველოს ბოდიში აქვს მოსახდელი ოლიგარქის შეფასებით წინა ხელისუფლების მიერ დაწყებული ომის გამო. ტელეკომპანია ფორმულას დაკვეთითა და დაფინანსებით ავტორიტეტულმა ამერიკულმა ორგანიზაციამ Edison Research-მა პირისპირ კვლევის მეთოდით გამოკითხა არჩევნებში მონაწილეობის უფლების მქონე საქართველოს 1200 მოქალაქე. ცდომილების ზღვარი არის +-2.8% საქართველოს მასშტაბით, 95%-იანი სანდოობის ზღვრისთვის. ამ კვლევებით დასტურდება, რომ 2/3-ით იგებს ოპოზიცია. ქართული ოცნება გადადის ოპოზიციაში 27 ოქტომბრიდან. ქართულ ოცნებას და ბიძინა ივანიშვილს შანსი არ აქვს, რა თქმა უნდა, გამარჯვების, იმიტომ რომ ქართული ხალხის ნებას ისინი არ გამოხატავენ. 26 ოქტომბერს ქართული ოცნება ვეღარ შეძლებს მოიპოვოს უმრავლესობამ და დიდი ალბათობით ოპოზიცია შეძლებს უკვე ახალი მთავრობის ჩამოყალიბებას. ეს ტენდენცია ჩემი აზრით კიდევ უფრო გაგრძელდება, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ქართული ოცნება შეცდომაზე უშვებს, ჯერ ბოდიშის მოხდა, ახლა ეს აბსოლუტურად აი პოლიტიკური სიმდაბლის მაჩვენებელი პლაკატები. ხელისუფლება ესეთ უგუნურ ნაბიჯებს დგამს, რომ თან გაჩერებას არ აპირებს აშკარად. დარწმუნებული ვარ, რომ ის რეიტინგი სულ უფრო და უფრო შემცირდება, კი არ მოიმატებს არჩევნების წინა პერიოდში. არ შეიძლება, რომ საქართველო გამოიყვანო დამნაშავედ საქართველო რუსეთის ომში, არ შეიძლება შეურაცხყოფა მიაყენონ დაღუპული ადამიანების სულებს. საქართველოში არასოდეს ქართულ ხალხს არ შეშლია არჩევანი კრიტიკული სიტუაციის დროს და ახლა სწორედ კრიტიკული სიტუაციაა და დარწმუნებული ვარ 26 ოქტომბერს ეს ყველაფერი კარგად გამოჩნდება.